Afganetis მოსახლეობამ საპროტესტო აქციის დროს ის გზა გადაკეტა, რომელზეც Afganetis უსაფრთხოების ხელშეწყობის ძალებმა მშვიდობიანი მოქალაქეების ავტობუსი დაცხრილეს. Ამჟამად მომხდარი ინციდენტის ვითარებას იძიებენ. Სროლის შედეგად დაიღუპა 4 და დაიჭრა 18 ადამიანი, გარდაცვლილთა შორის მცირეწლოვანი ბავშვია. Ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლის თქმით, ავტობუსი კანდაგარიდან გერაჩში მიემგზავრებოდა. ბოლო დღეების განმავლობაში ეს Afganetში განთავსებული საერთაშორისო ძალების მეორე ოპერაციაა, რომელსაც მშვიდობიანი მცხოვრებლები შეეწირნენ. 6 აპრილს ჰელმანდის პროვინციაში ნატოს მიერ ხორციელებული ავიადარტყმის შედეგად 4 მშვიდობიანი ავღანელი გარდაიცვალა. 2009 წლის განმავლობაში ავღანეთში ნატოს ავიაციის მოქმედების შედეგად 2400-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა.